კიდევ ერთი კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი, რომელზეც აფთიაქისაგან განსხვავებით მიშენების პროცესი უკვე დაწყებულია. თუმცა მას შემდეგ, რაც საზოგადოებამ ბათუმის შუქურაზე დაწყებული მშენებლობა გააპროტესტა, შესაძლოა პროცესი შეწყდეს. აჭარის კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტოში ვარაუდობენ, რომ ბათუმის მერიამ მის მიერვე გაცემულ ნებართვას გააუქმებს წინააღმდეგ შემთხვევაში კომპანია დაჯარიმდება. ბათუმის შუქურა ძეგლის სტატუს რომ ატარებდა ამის შესახებ, ბათუმის მერიაში მიშენების ნებართვის გაცემის დროს არ იცოდნენ. ინფორმაციას ადასტურებენ ქალაქის თვითმმართველობაში, თუმცა სპეციალური განმარტების გაკეთება სხვალ გეგმავენ. ბათუმის მერიაში შენობის სტატუსის შესახებ ინფორმაცია რომ ქონოდათ სამშენებლო ნებართვის გაცემის საკითხი აჭარის კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტოსთან კონსულტაციის შემდეგ გადაწყდებოდა. რაც შეეხება უკვე არსებულ მდგომარეობას, სააგენტოს ხელმძღვანელი განმარტავს, რომ თუკი მშენებლობა ხვალამდე არ შეჩერდება, კომპანია 10,000 ლარით დაჯარიმდება და საქმე პროკურატურას გადაეცემა. თენგიზ ცინცაძის თქმით, სავარაუდოდ მერია სამშენებლო ნებართვასაც გააუქმებს. არ გამოურიცხავთ, რომ აღნიშნული სანებართო მოწმობა გაუქმებული იქნას მერის მიერ. თუ უკვე ხვალისთვის სამუშაოები კვლავ გაგრძელდება, ჩვენ მიერ გატარებული იქნება შესაბამისი ორგანიზება, გამოწვეული იქნება ადმინისტრაციული საჩივარი, ასევე მოხდება, თუ კვლავ გაგრძელდა სამუშაოები და მიიღოთ ძეგლმა დაზიანება, მოხდება საქმის გადაგზავნა შესაბამის უწყებებზე. საქართველოს სახელმწიფო ჰიდროგრაფიულ სამსახურში აცხადებენ, რომ მშენებლობის შეჩერებას არ აპირებენ და ისინი კანონით გათვალისწინებული ნორმებით მოქმედებენ. სამსახურის დირექტორი ჩვენთან სატელეფონო საუბარში განმარტავს, რომ სანამ ნაგებობას ძეგლთან უსხაში შეიყვანდნენ, ობიექტის მეპატრონესთან კონსულტაციები უნდა გაევლოთ. ჩემთვის გაურკვეველია ორგანიზაცია, რომელიც არის მესაკუთრე ამ შენობის, მის და დაუკითხავად კონსულტაციების გავლის გარეშე, როგორ მიანიჭეს მას კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსი. სამუშაოები გავაგრძელებთ, იმიტომ რომ კიდევ გეუბნებით, რომ ეს ეხება ნაოსნობის უსაფრთხოებას, რამაც შეიძლება გამოიწვიოს საზღვაო ინციდენტები, შეიძლება გამოიწვიოს ადამიანის ხვერწლი და ეკოლოგიური კატასტროფა. საზოგადოების პროტესტი გაუგებარია ბათუმის შუქურას თანამშრომლებისთვის. მით უფრო იმ ფონზე, რომ დასაქმებულების განმარტებით არაერთი პრობლემის მიუხედავად შუქურის მდგომარეობით დღემდე არავინ დაინტერესებულა. იტბორება მთლიანად და მუშაობის საშუალება არ აქვს. შუქურაში ვერ შევდივარ. ახლა მიმდინარეობს სამუშაოები, რომ გაკეთდეს დრენაჟები, გადაიკეთოს ეს წყლის შესვლაში და გაკეთდეს კარგად. ყველა შუქურას აქვს დამხმარე შენობა. მაგრამ ჩვენ შუქურას დაუშალენ, ყველაფერი არ გჭირდებათ, ხო? და ახლა ვაშენებ და ამაზე რა პრობლემა უნდა გამხდარიყო, მე ვერ გავიგე. 1882 წელს აშენებულ ბათუმის შუქურას კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსი გასული წლის 24 ნოემბერს მიენიჭა. სანებართვო დოკუმენტაცია კი ბათუმის მერიამ 10 დეკემბერს გასცა.